უმაღლეს საარჩევნო კომისიის წევრებსა და აპარატის თანამშრომლებს, ოლქებსა და უბნებში საჭიროების შემთხვევაში სხდომებზე დასწრების უფლება ექნებათ. აღნიშნული თაობაზე გადაწყვეტილება დღეს უმაღლესი საარჩევნო კომისიის სხდომაზე მიიღეს. ასევე განისაზღვრა პროცედურა, რომლის თანახმადაც საუბლო საარჩევნო კომისიები ვალდებული არიან უსკოს შემაჯამებელი ოქმების შედგენისთანავე გადაუგზავნონ. დაუყოვნებლივ უნდა მოხდეს უსკოსთვის ინფორმაციის მიწოდება ოლქებში შესული საჩივრებისა თუ განაცხადების შესახებ. დღესვე სხდომაზე უსკოს წევრებმა მიიღეს დადგენილება ნარკოლოგიურ შემოწმებასთან დაკავშირებით. ცვლილების თანახმად, არჩევნების შემდეგ გამარჯვებულ კანდიდატებს უსკოში ნარკოლოგიური შემოწმების ორი ცნობის ნაცვლად ერთის არგენის ვალდებულება ექნება. სხდომაზე დადგენილების მიღება კამარა. არჩეული ორგანოს წარმომადგენელი, რომლისთვისაც ეს ფინანსური დანახარჯი არ არის, ესე ვთქვათ, დამღუპველი და ძალიან მნიშვნელოვანი მისი ბიუჯეტისთვის, ვერ იქნება მნიშვნელოვანი. კანონში გვიწერია ეს. რაც შეეხება ნარკოლოგიურ შემოწმებასთან დაკავშირებულ საკითხებს, აქ განსაზღვრეთ, რომ მაჟორიტარობის კანდიდატი, რომელიც ამასთანავე არის პარტიული სიის წევრი, როგორც მაჟორიტარმა კანდიდატმა თუ ვერ გამოიმარჯვა, მაგრამ უმაღლეს საბჭოს წევრი გახდება როგორც სიის წევრი, ამ შემთხვევაში არ უნდა წარმოადგენს ხოლმე ორი ნარკოლოგიური ცნობა. მეორე საკითხი ასევე, რომ ერთ ცალად შესაძლებელია წარმოადგენილი იქნეს უმაღლეს საარჩევნო კომისიაში ნარკოლოგიური ცნობა.